ჩვენ ახლა ამ წუთებშიც ვიმყოფებით სვეტიცხოველში, სადაც ამ დრომდე არანაირი არც არემონტო და არც რეაბილიტაციო სამუშაოები არ მიმდინარეობს, არადა უკვე 3 დღეა, რაც ინფორმაცია აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტოს, რომლის წარმომადგენლებიც ადგილზე მოდიან, უბრალოდ ათვალიერებენ სიტუაციას, უყურებენ შორიდან, მაგრამ ქმედითი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადაუდგამთ და არ დაუწყიათ სარემონტო და სარეაბილიტაციო სამუშაოები, არადა თავადვე ადასტურებენ იმას, რომ ადგილზე ვითარება და მდგომარეობა არის კრიტიკულად რთული და აუცილებელია დროულად იქნას დაწყებული სარემონტო სამუშაოები. დღესაც სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ მღვდელთ მსახურმა დაგვიდასტურა მღვდელმონაზონმა ის, რომ დღესაც იმყოფებოდნენ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტოს წარმომადგენლებიც ადგილზე, რომლებმაც უთხრეს პირობა გასცეს, რომ ხვალიდან დაიწყება ადგილზე ხარაჩვების მონტაჟი, რომლითაც ესე რომ ვთქვათ, შეამზადებენ ვითარებას იმისთვის, რომ ამის შემდეგ დაიწყოს სარეაბილიტაციო სამუშაოები. თუმცა ესეც სავარაუდოდ დროში გაიწელება, რადგან ჯერ ხარაჩვების მომზადება სჭირდება დრო და ამის შემდეგ დაიწყება უკვე უშუალოდ რეაბილიტაციის პროცესი და არადა როგორც გითხარით ადგილზე არის კრიტიკულად რთული მდგომარეობა და ნებისმიერი წვიმის დროს სავსებით შესაძლებელია რომ მრავალსაუკუნოვანი ფრესკები იქნას დაზიანებული. ამ შემთხვევაში სამხრეთის ნაწილში იქნა წყალი გაჟონილი და იქ ფრესკები არ არის და ამიტომ შეიძლება ითქვას რომ გადარჩა ფრესკები, თუმცა რადგან არსებობს ესეთი კრიტიკული ვითარება სავსებით შესაძლებელია რომ წვიმიანმა დღემ რთული ვითარება შექმნას. ასევე აღსანიშნავია ის დეტალიც, რომ როგორც ადგილზე გვიდასტურებენ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სვეტიცხოველში წყალმა გაჟონა და მაგ შემთხვევაში წინა შემთხვევის დროს დასავლეთ ნაწილზე იყო საუბარი, მაგრამ მაშინ ლოკალურად მოხდა ამ პრობლემის მოგვარება და სავარაუდოდ ახლაც ესე ლოკალურად აპირებენ პრობლემის მოგვარებას, თუმცა როგორც ადგილზე გვეუბნებიან, სავარაუდოდ სვეტიცხოვლის გადახურვის პრობლემა არსებობს და ამიტომ არის სრულად შესასწავლი ადგილი იმისთვის, რომ როგორც გითხარით, მრავალსაუკუნოვან ფრესკებს საფრთხე არ დაემუქროს. ჯგუფი ჩამოვიდა ბატონო ნიკოლოზ საზუნაშვილის ხელმძღვანელობით, რესტავრატორების ჯგუფი ავიდნენ ზემოთ გუმბათზე. შინიდან არის სასასვლელი, დაათვალიერეს, ხვალიდან უნდა დაიწყონ ხარაჩვების მოტანა, აწყობა და მალე დაიწყება როგორც თქვეს, ან ხვალიდან უნდა დაიწყონ წესით სამუშაოები. არ არის ფლადიოლად საქმე. აუცილებლად და დასაწყები ან ხვალიდან რომ ანუ წვიმის შემთხვევაში რომ ისევ არ ჩამოვიდეს წყალი და უფრო მეტი ზიანი არ მიეყენოს ტაძარს. ანუ აწყობას დრო უნდა, ხა ეს ერთ დღეში არ აეწყობათ, რაღაც დრო უნდა ხარაჩვები, ჯერ უნდა ჩამოიტანონ, აწყონ და მერე დაიწყონ უნდა ნელ-ნელა სამუშაოები. პადროს იყო ჩრდილოეთ, ანუ დასავლეთის მხარეს, აი აქეთ, ტაძრის აქეთ. მარჯვენა მხარეს იყო, მაგრამ ის შეკეტდა, გააკეთეს. კი მიექცა და ის გაკეთდა, მაგრამ ეხლა სხვა ადგილას გაჩნდა მსგავსი პრობლემა. სახურავის პრობლემა სხვა რა. წვიმის შემთხვევაში რა თქმა უნდა ისევ მსგავს შედეგს მივიღებთ. ფაქტია, რომ აღნიშნული ფაქტიდან გამომდინარეც უნდა ითქვას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, სადაც წყალმა გაჟონა, მაგალითად ჩვენ ვიცით გელათის შემთხვევაც და ეს ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტო ვერ ახერხებს შესაბამის პასუხისმგებლობას და ყურადღების მიქცევას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისთვის და იმის ნაცვლად, რომ ახლა დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლები აი ამ ხარვეზე და პრობლემებზე საუბრობდნენ, ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ მათთვის კითხვები დაგვესვა, თუ რატომ არ ხდება შესაბამისი ყურადღების მიქცევა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, თუმცა მათ შორის იყო კულტურული კომიტეტის თავმჯდომარესთანაც დავსვით ეს კითხვები, მაგრამ მან ჩვენს კითხვებს არ უპასუხა და ქართული ოცნების წარმომადგენლები მეტიც პასუხობენ იმას, რომ შესაძლოა შემთხვევა მოხდეს მუდმივი არაფერია და ასევე იმასაც ამბობენ, რომ ეს არის სპეკულაციის ნაწილი და იმის ნაცვლად, რომ კონკრეტულ პრობლემებზე ამახვილებდნენ ყურადღებას და აღმოფხრის პრობლემებზე საუბრობდნენ, შეიძლება ითქვას, რომ იერისზე გადადიან და ამბობენ, რომ მუდმივი არაფერია და მსგავსი პრობლემები ხშირად ხდება. მოიკითხეთ თუ არა სვეტიცხოვლის ამბავი, წყალი ჩამოვიდა და მე რამდენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი უნდა დაზიანოს. თქვენ არ გეწერებით. კულტურის კომიტეტის წევრი ხართ და მინდა გკითხოთ სვეტიცხოვლის ამბავი თუ მოიკითხეთ, იმიტომ რომ ვიცით რომ წყალი ჩამოვიდა, აქეთ არის კომიტეტი. ხო და წყალი ჩამოვიდა და მოიკითხეთ თუ არა, რა შეგიძლია. კი, გავიგეთ ეს ამბავი და ჩართულია ყველა. ყველაფერი ხდება რა. ყველაფერი ხდება ეს? ნუ ყველაფერი ხდება, რომ შეიძლება რაღაც გაფუძნდეს, ხო? უდები არაფერი არ არის, ალბათ გააკეთენ და რაღაცა ხარვეზებია. ნები არის სვეტიცხოვლის ტაძარი დგას ბატონო. მაგრამ არ რემონტდებოდა, ყოველ გარკვეულ პერიოდებში რემონტდებოდა და კეთდებოდა. გარემონტდა ეხლა წყალი რატომ ჩამოვიდა სვეტიცხოვლის?
მეტი ვერაფერი ნახეთ თემა. ამაზე მნიშვნელოვანი მე თუ უნდა, მაგრამ გაასწორებენ ახლა თქვენ რომ არ გაავრცელოთ მაგის ინფორმაცია და არ შეგვახსენოთ, არიან მაგის კომპეტენტური ადამიანები და გააკეთებთ. ხდება რაღაცა გარკვეული რეციდივი, რომელთან დაკავშირებითაც შესაბამისი ზომები მიიღება. სპეკულაცია არის ის, როდესაც ცდილობენ პოლიტიკოსები, გარკვეული მედია საშუალებები, რომ რაღაცა მიმდინარე ვითარება ან ფაქტი გამოიყენონ პოლიტიკური სპეკულაციისათვის. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის აგენტოს წარმომადგენლებს პირობა, როგორც გითხარით, უკვე გაცემული აქვს და ხვალ ელოდებიან ადგილზე, რომ ხარაჩვების მონტაჟი დაიწყონ, თუმცა როგორც გითხარით, ესეც სავარაუდოდ გაიწელება დროში და სწორედ ამის შემდეგ დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები და უცნობია რამდენ ხანს გაგრძელდება ეს პროცესი, როგორც ცნობილია და როგორც აღნიშნული ფაქტებიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესაბამის ყურადღებას ძეგლთა დაცვის სააგენტო ვერ აქცევს ძეგლებს, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს და საინტერესოა რა ქმედით ნაბიჯებს გადადგამენ ახლა ისინი იმისთვის რომ ისეთი სავალალო შედეგები არ მივიღოთ როგორც ნახეთ გელათში.